ვისაც არ უყვარს ჩვენები, დავნოკეთ დანარჩენები. ხალხო, როგორ ხართ მოკლედ YouTube-ზე ვარ, რა რაღაცა ისეთი საზოგადოება არისო, რომ ისე უნდა ილაპარაკო და ეხლა გეტყვით აი ეგ რა მოხდა. რა მოხდა და ეგ რელევანტურად ირემშე და ორი კაცი აღმაფრთოვანებლად დავნოკე. დავნოკე თუ არა მესამემ აი გამირიწყა და გამამხე და სროლა დაიწყო და ხალხო, შენ ვის შეეკარგე მეთქი აქ, ვისა მეთქი და ეგ რა დავაჩოქე ეგეც. დავაჩოქე და კიდე ვიღაცა იცოდა აგე იქიდან და მოდი ასა მოდი შენ გეწევ მეთქი ამდენი ხანი. ეგეც დაინოკა, დაინოკა ხალხო და აი გავიღე პაპაჩემის ტოპი 16 კალიბერი რა. ხედა მოვა საფანტი მართ ჩალაგებული და ეგრევე დევეცი წაჩოქილ კაცსა. გავადენინე მწვანებული, მეორესაც იგივე და დათოძია ეგ არ ქნა, ოღონდ ეგ არ გააკეთოო და ო ზუსტად ეგ უნდა ვქნა მეთქი ბალღო და მაგასაც რაც მოვიდა კი დაინახეთ. აი კიდე ვიღაცა გარბოდა აი სათოხში უნდა გავიქცეო, მაგრამ ჯერ რა დროსია მეთქი ბალღო წვიმებია გამოაქეთ, აბა გამო. მერე კიდე გადმოვედით აი ეგ რა ქვია, აგე პოლიგონზე რომ მოვიტა მეთქი რაღაცა გავისროლოთ ერთი ორი ტყვია მეთქი რა, იგრევ ჩემ ძმაი მაინც მოხდეს მეთქი და დედა მოვა ოთხი რეტიანი მოიდა მანქანით, მოვიდა ეგრევე გავიწიე ხოლმე და მოდით აკა ბალღო თქვენ გეძებთ მეთქი ზუსტად. თქვენ გეძებთ და ეგ ესე ესე მკბინვად სამხოზე უნდა გენახათ რა. მოკლედ ქილს ქილზე ვითვლით, მაგარი ვარ მეთქი ჩემ თავს ვეუბნებოდი, აბლი ვაქ მფლაი მეთქი რა, ვერ მეტა ბესთი. ბესთი კი არა დედა მოვა აგე კაცს წავაშორე და ჩამოყრიდა ვიღაცა დახმარება ხო არ გინდაო და დახმარება შენ დაგჭირდება მეთქი რეტია რო ისენა და იმდენი სროლა დავუწყეთ რომ მაინც დავნოკეთ. ჩემიანებიც კაი გაცეტებულები იყვნენ რა. ერთი რეტიანი ორი ცეტი უკვე რაღაცა ძალიან სახიფათო ძალაა, სიმართლე რო ვთქვათ. აი კიდე მეთქი აბა ღმერთო გაგვიმარჯოს მეთქი, აი გადავხტა და ვიღაცა მოიდა და წამოუსვი ერთი ტყვია თავ პირში და ეგ არის. მეტი აღარც დაჭირდა. აი ეგ ივეცე რა ხდებოდა ხალხო, რა ხდებოდა, ხო მარტო ეგ კაცი კი დავნოკე, მაგრამ თუ მოგწონთ რა ჩემი კონტენტი, თან მით უმეტეს ახალი ვარ აქეთ და გამაიწერე ჩემი არხი და დაალაიქე ვიდეო. შენი რაღა მიდის, ცოტა დე მეხმარე მეც განვითარებაშია. აი კიდე აქ მიტკარბო და ჩემ ქარავან უნდა დევეწიო, მაგრამ იქელა დეეწია გზაში და ეგრევე ბოლია უვიდა, ოღონდ თეთრი. ვიღაცა ბელგიელი გამოხტა, ე კაროჩე მე ვარო მაფიოზიო, ო მაფიოზი კი ხარ, მაგრამ რეტიანთან და ცეტებთან ვერაფერს ვერ გახდები მეთქი და დედა მოვა მე იქ სახლში მგონია იმას კიდე გამოურაში, აი კიდე როგორი ბუღი დავაყენე. გეგონება რაღაცა მსოფლიო ჩემპიონატსა თამაშობს ტურნირსაო და ეგრევე გაურისკე გავხეთე, რათა წვრილია იქ გაწყდეს ცხათხაზე დაყოლი მგელმა ბიჭამო 11 ხარი გაზაფხული ვერ მოიყვანს მეთქი და კაცს დავნოკე და გაქრა ეგრევე გაცოცხლდა. ე პაბჯი მაგარ მიქარა მეთქი ეგრეები გააკეთე და ჩემიანმა მაინც ეგრევე დაასვა მიჩნიკვასავი და კაცი თავისით დაფინიშდა. აღარ მინდა ხალხო ეგ თქვენ ვინა ყოფილხართო. ვინა ყოფილვარ და ჩვენა ვართ მეტი კახელი და ქართველი ცოტი რეტიანები მეთქი. ჩემი ბიჭები კიდევ გურულები არიან მეთქი. და მოვაყიმულე ვისვრი აქეთ იქი. თავი ეგა მგონია ყინული დედოფალი რო არის. დაუწყე სროლა ხალხო, დაუწყე და ყინულები კი ხვდება, მაგრამ კაცი არ მეკება. მეთქი რაშია საქმე? თურმე იმაში ყოფილა საჭირო, რომ ეს რო უნდა დამიკოკიდეს. ეგრე კი არა, უნდა გაარტყა ტყვია და ეგრე აგიხდეთ ყველაფერი. ერთი წაჩოქება მოხდა. აი ეგ კიდე სხვები იყვნენ, ამასაც დაუწყე შამას რო ცოტა სული მოითქვა მაგ უბედურმა. მაგრამ მე ვერ მოიცი ისინი რამდენად ვლაპარაკობ და ისე რომ ეს ერთი დუბლით გახმოვანებულია, დაფასება იჭირდება ამასაც. დავნოკე მეორე კაცი, დავნოკე და მესამე თქვენ ბალღო აი არა ვარ გიხადო და წყალში ჩახტა, იქნებ ცოტა ხანი გევექცე თქვენ რის სხვასაო და ო გექცევი მეთქი. გექცევი და დედა მოვა გავხეტი აი ეგ სახლსა. ლესავები იყვნენ მოსულები ხელოსნები და აი ეს 50,000 ლარისაო. მეთქი ცოტა მარკელი მეთქი შეშობე ძაღლო შენა როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა. რა იყო მეთქი მტრები ხო არა ხარ და დაუწყე სროლა დაუწყე და მაინც დავნოკე. დავნოკე კი არა, კაი ფინიშიც გაუკეთე. აჰა, მეთქი და თან ჩაწოლილი ვარ და აი რეტიანმა გამოგვრაშა. ე დაბდურო სად მოდიხარ? მოიდა მამალი მგელი მეთქი აი ბუა მოიდა მეთქი. მოიდა და დედა მოვა მე აქედან რო ესროდი და ჩემიანმა კიდე იქიდან დრო იხელქთა და უკნიდან ქნა რაცა ქნა. აგე ორი ჯიგარი დაინოკა, ერთი დაინოკა, მეორე კიდე ისვრის. ბრუციანო უნდა გამარტყა ეგ ტყვიები, ჰაერში კი არ უნდა ისროლო. და ეგრე კაროჩე გავიდა ეგრევე იქისა, ჩვენ რო ვიცით ხოლმე ლობიში, ლობიში. აი აქ ეგრევე ტყვია წამალი ეგრევე მოიმარაგე, იმიტომ რომ მითავდებოდა. მითავდებოდა და მეთქი აი კიდე არის ერთი ორი კაცი დარჩენილი და უნდა მოვკლათ მეთქი. ბალღებო, აბა რეტიანები ხო ვართ მეთქი. ვართო. გაუჭვრიტინი არაფერი, გამოუჭვრიტინი არაფერი, ვა, რა ხდება, აბა, თა როგორ ნახე, ინწობი პირასა ვართ, ინწობი პირას, თუ არა, ალაზანია ეს, ალაზნის ჭალებში ვართ გამოსულები თანა. ვინც არ იცით ეს ადგილი. ო და დედა მოვა, როგორი ბუნება აქეთ იქით, აბა როგორია კაცი მოკლა, მაგრამ იხვები მაინც იყვნენ მეთქი გამოსულები სეზონზე, რაღაცა კაცი წაინადირებდა. დედა მოვა, გარბოდა ვეღარ გაიქცა. აგე ბოლო კაცი კიდე სად იყო და აბლი I can play my friend მეთქი და ეგრევე წამოვდექი ზეზე და winner winner chicken dinner-ო. იმიტომ რომ ნადირ ფაშა ვარ მაგიდედაც ვატირე და აი 4-5-ზე დავჯექი. დავჯექი და სიამაყით.